დღეს მოძრაობა ქუთაისში დამოკიდა მოგვიწევა ევროკავშირის პროტესტ გამოთქვამს სოჭის ოლიმპიადაზე ჩვენი თანამემკვიდრეების გამგზავრებას. ჩვენ არ უნდა დავაიწყდეს 2008 წელს, რა ჩაიდინა თვითონ ამ ოლიმპიადის სოჭის ოლიმპიადის ორგანიზატორმა დღეს საქართველოში. ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ ჩერქეზი ხალხი, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს აფხაზეთი და პროტესტი გამოთქვათ სოჭის ოლიმპიადაზე გამგზავრებისათვის და პროტესტი გამოუცხადოთ პუტინის სისხლიან თამაშს. ამ ოლიმპიადაში მონაწილეობა არის საზოგადოების ერთიანობის წინააღმდეგ. ამ ოლიმპიადაში მონაწილეობა არის პუტინის ლეგიტიმაციაზე წლის დასკვნა, აგრესორის ლეგიტიმაციის ამაღლების ხელშეწყობა. ეს ჩვენ შემოგვიწრალება ხვალ უკან ძალიან ძალიან ძლიერ. Акция Арасутис Олимпиадас. Сейчас этот реакция Кутайши. Ну, საქართველოს მოსახლეობა მთლიანად უნდა გამოხატოს პროტესტი. სოჭის ოლიმპიადის ოლიმპიადა, ზოგადად არიქითი შობლის ჟესტი, მაგრამ იმ დროს, როდესაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაში უმეტესი ნაწილი წაღებულია რუსეთს და აგრძელებს ამ ოკუპაციას, ძალიან ძნელია უკვე ამ ოლიმპიადაზე მიიღო მონაწილეობა და თუნდაც ნებისმიერი სინჯის მედლის ფასად ღირდეს ამ ოლიმპიადაზე წასვლა. სანამ რუსი ოკუპანტი არის სწავლის ჩქულა, სანამ ჩვენ ტერიტორიებს არ დათმობს, მანამდე არც ერთ ღონისძიებაში, რაც რუსეთში გაიმართება, იქნება სპორტული და სხვა ტიპის კულტურული ღონისძიება, ჩვენ მონაწილეობა უნდა მიიღოთ. ჩემ პირადად ჩემი მოსაზრება არის, რომ სოჭის ოლიმპიადის დროს რუსეთმა შეიძლება შექმნას მსოფლიოში საფრთხე, ისევე როგორც ეს განხორციელდა 2008 წლის ოლიმპიადაზე საქართველოში, ანალოგური სცენარი შეიძლება შეერთოს უკრაინაში. პირადად ჩემი მოსაზრება, აქედან გამომდინარე, და არა მარტო აქედან გამომდინარე, მეთქვი, რომ სოჭის ოლიმპიადა არის ის თემა, რომელსაც არ უნდა შეუერთდეს ქართველი სპორტსმენები, როგორც საქართველოს სახელით. ჩვენ ინდივიდუალურად თავიანთინება, როგორც უნდათ ისევო იქცნენ, მაგრამ საქართველოს სახელით მიმეჩნია, რომ ქართველი სპორტსმენებმა არ უნდა შეუერთდეს სოჭის ოლიმპიადას და ქვე დავწერ იმას, რომ ყველა მოქალაქის ვალია დღეს დაასრულოს საკუთარი პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით, არა სოჭის ოლიმპიადას. ძირს ოკუპანტები! ძირს! ეხა! ალო! არა რუსულ ძალადობებს! არა რუსულ ოკუპაციას! ორცხერემუ არ უყანოთ საქართველოს! მინდა რამოდენმე რაღაც ვთქვა, ჯერ ერთი რომ ალბათ ყველამ იცით რა მოხდა 2008 წლის აგვისტოში, როდესაც ოლიმპიადა ტარდებოდა და მთელი მსოფლიოს ყურადღება ოლიმპიადესაც მიიღო მიტყობილი, რუსეთმა მოახდინა საქართველოს ტერიტორიების ოკუპირება. თექვსეთში როდესაც დაიწყება ოლიმპიადა, ვინ არის გარანტორი იმისა, რომ როდესაც მთელი მსოფლიოს ყურადღება იქნება მიპყრობილი სოჭისადმი, რუსეთი არ მოახდეს უკრაინის ოკუპირებას. ეს ერთი. მეორე, ალბათ ყველამ ვიცით, რომ სპორტსმენების და ჩასული დელეგაციების უსაფრთხოებას უზრუნველყოფს მასპინძელი ქვეყანა. მასპინძელი ქვეყანა არის რუსეთი, მაშინ ჩვენ აქ გვაქვს საქმე პარადოქსთან. ანუ რუსეთმა უნდა უზრუნველყოს ქართველების უსაფრთხოება და ალბათ ყველას კარგად ახსოვს, რომ რუსეთი არის ქვეყანა, რომელმაც დაიპყრო, მოახდინა ოკუპირება ქართული ტერიტორიების და მისი მმართველობის
და მის სახელმწიფოს მიერ ამ სახელმწიფოს მიერ არის უამრავი ქართველი ჯარისკაცი დაღუპული. და მესამე რაც მინდა თქვა, რომ მე არ ვარ წინააღმდეგ ქართველი სპორტსმენების, თუ ისინი მათ ჯერ არ მიაღწევენ წარმატებას და ეს ყველაფერი ოლიმპიადა ჭირდებათ მათ საკუთარი კარიერისთვის, მაშინ გამოვიდნენ ოლიმპიური დროშის ქვეშ, ეს არ წარმოადგენს პრობლემას და მიაღწევენ წარმატებას. მე მხოლოდ გამიხარდებოდ, არ მინდა ჩვენ მოვახდინოთ ნელ-ნელა ოკუპაციის დაკანონება, რადგან 11 კილომეტრი კიდე გადმოციეს. პირველ რიგში მე მინდა მადლობა უთხრა ორგანიზატორებს, სამართლის ორგანიზებისთვის, ეს საქმე ანუ ქართული სპორტსმენების ოლიმპიადაზე წასვლა მე მგონი ჩვენი ღირსების საქმეა, იმიტომ რომ არაფერი გვესაქმება ჩვენი დამპყრობლის მიერ ორგანიზებულ პოლიტიკურ თამაშებზე. ყველამ უნდა იცოდეს, რომ ეს არის პუტინის პიარ აქცია პირადი, რომელიც ძალიან დაინტერესებული იყო, რომ ეს ღონისძიება იქ ჩატარებულიყო. ეგ ერთი, მერე მეორეც, ჩვენ არაფრით მეტით პროტესტს არ გამოვხატავთ, ვიდრე გამოხატეს ბევრმა წამყვანმა ევროპულმა ევროპული ქვეყნების ლიდერებმა და მათ შორის დასავლეთის ლიდერებმა, ესე ვთქვათ. და ჩვენც, როგორც იქნა, დასავლეთ ლიდერების შემდეგ მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და ოფიციალურ დელეგაციას არ აქცევს. ხო? მაგრამ ეს საკმარისი ჩემი აზრით არ არის. ჩვენ ქვეყანას 20% დაკავებული აქვს რუსეთის ოკუპაციო ჯარებს და თუ ჩვენ არ ვიქნებით ხიზლა, თუ ჩვენ არ ვიქნებით ძალიან კაცნი ჩვენ მოთხოვნაში, ჩვენ სიტყვას აქვს ამ შემთხვევაში ძალა, ჩვენ ნებისმიერ ქმედებას აქვს ძალა, მაშინ არ უნდა ქონდეს იმედი, რომ ვინმე ჩვენს გამო თავს გამოიდებს. 80 წლის ოლიმპიადაზე დასავლეთმა პროტესტი განუცხადა საფრანგეთის საუღანეთში შეჭრის გამო. ეს იყო ძალიან კარგი მაგალითი ჩვენთვის, თუ დაუშვათ გაბედულება გვაკლია, გონიერება არ ყოფნის და არ ვიცით რა არის ჩვენთვის სასიკეთო და მტრის და მოყვარის გარჩევა, არ ვიცით. მაგალითები არის წინ ფინელებმა თქვეს უარი თავის დროზე რუსეთის დროშის ქვეშ ოლიმპიადის მონაწილეობაზე. ეს მართალია იყო თითქმის ერთი საუკუნის წინ 1908 წელს, მაგრამ ფაქტია. გერმანიაში 36 წელს არ ჩავიდა რიგი ქვეყნები ფაშისტური რეჟიმისადმი პროტესტის გამოსახატავად, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ესეთი ფორმა. ძალიან ფორმა ყურადღების მისაღწევი. ჩვენ ძალიან გჭირდება ყურადღების მიღწევა სოფლის და ჩვენი პრობლემებისათვის. იმიტომ რომ ჩვენიერ დღეს, როგორც ჩვენ დღევანდელ მთავრობას უნდა, თუ მართლა ისე მოხდებოდა, ჩვენ აღარ ვიქნებით დასავლეთსა და რუსეთ შორის დაპირისპირების საგანი, მაშინ ჩათვალეთ, რომ ჩვენი პრობლემა გათმაგდება და ჩვენ დავიღუპებით, თუ კი დასავლეთისგან ჩვენ ყურადღება მოგვაკდება და ყურადღების მიქცევის ერთ-ერთი საშუალება სწორედ ასეთი აქციებია. მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩვენ სპორტსმენებს, მესმის მე მათი 4 წელი ემზადები, კაცი ვარჯიშობ, შეიძლება სულ ერთხელ მოგეცეს შანსი ოლიმპიადაზე გამოსვლის, მაგრამ მათ უნდა შეხედონ ამ თემას სხვაგვარად, წავიდნენ იმ სხვერპლზე, რომ ქვეყნისთვის ასეა საჭირო და თვითონ თქვან უარი წასვლაზე, იმიტომ რომ თავრობისგან, როგორც ჩანს, ამას არ უნდა ველოდოთ ისინი, სადღაც ოცნებებში არიან და ეს ოცნება ნამდვილად არ არის, მე მგონი ქალ. Thank you.